გამარჯობათ მეგობრებო! ანუ პუწი მაქვს თმაზე, ხო არ ხედაობ? ჰა? კაი, არ შეიჩნიო ჩემი, ერთ წუთი ხო ვიღებ. არ შეიჩნიოთ ჩემი გარეგნობა რაღა. ჩემი საქციელი, იმიტომ ძალიან მიხარია. ძლივს გადმოვიწერე, აი ერთ წუთით. აი ეს ძლივს გადმოვიწერე. ანუ არ ვიცი რა ვქნა. კაი, მოდი, დღეს გვქონდეს ჩელენჯი არ გაიცინო. წავედით. ერთ წუთით. აუ, შენი ანუ დღეს მეგობრებო ძლივს დავიწერე ეს. ძინგვე. კაი, всё, მე წავალ და დავიწყებ რამეს უყურებას. თქვენ კი მიყურეთ. ანუ შეხედეთ, მე უნდა ვუყურო და თქვენ მე მიყუროთ. გასაგებია. კაი, всё, დავიწყოთ. ეს რა არის? კიკიდომ თუ კიკიდამ თუ რაღაცა. ახლა აი დავიწყოთ ახლა რამის ყურება. არა, ერთ წუთი სასაცილო, ანუ მაგ კიდევ უყურეთ სასაცილო სიტყვებს, მაგრამ ხმა არ ისმოდა ჩემს და მოდი თავიდან ვუყუროთ. აი ეს მიყვარს ძალიან. იმედი მაქვს ისმის ხმა, ხო? On this flying ball of dirt, we have waves that carve rock and trees that climb ნერვებს მიშლებს. ყველაზე ლამაზ გოგოს მთელ მსოფლიოში. მადლობა მამიკო. რა იყო? წადი ახლა და წაუღე შენ დას. დროზე წადი. მიდი, მიდი. თვალი დააპაჭუნე. ეხლა მკვდარ დააპაჭუნე თვალი დროზე. ოუ, დამოვეწვე, არ უნდა გამეცინო. რა მშვენიერი დღეა. რას აკეთებ? რას აკეთებ? ვუყვარ არ უყვარ, არ უყვარ, არ უყვარ. გაჩერდი. უყვარ არ უყვარ. უყვარ არ უყვარ. არ უყვარ, ხო მართლა. აუ. აი ამ ესეც მშობიერობას იცის. ეს რა ხდება? ესეც მშობიარობს? ექიმო, იქნებ გააჩეროთ ეს პროცესი, არ მინდა ჩემი შვილიშვილის მშობიარობის ყურება. შვილო, მთავარია საფონი არ დაგივარდეს აბაზანაში. დაიმახსოვრე. რატო მამა? დაიმახსოვრე შვილო. არა. აცი შენ იქნები ბინძური. შვილო. და საერთოდ მე შენგან მინდა ბავშვი, მაგრამ შენ თვითონ ხარ ბავშვი, საერთოდ არაფერი არ გასცმის შენ. დაი ხო, მიდიხარ ხო? მოდი, გესაუბრები, მოდი. აუ, ჩემზე გამეცინა ყველას ამას არა. მეც ეგრე ხოლმე რამე ყველას ვაკიდულობ ხოლმე მე ეგრე ვშები ხოლმე. ო, მშვენიერია, ეს მინდა. ნაღდად ჰოლანდიური ყველია. ეგრე ვშები ხოლმე. ამიწონეთ სადღაც ნახევარი კილო. მადლობა. და კარტოების სია. ურურურურურუ ადამიანები. ადამიანები კენკოი? არ რა ვიცოდი. სულ გაღიზიანებული ვარ და ყველაფერზე ნერვები მეშლება. მე მეც ეგრე რა ვქნა არ ვიცი. მაშინ მე ვიცი ცოტა როგორ უნდა ვარ. გადავწყვიტოთ ეს პრობლემა, უბრალოდ შეგიძლია მცემო. რა უკაცრავად? მცემე მიდი, მაგრად მცემე და მორჩები. What the hell, მეგობრებო. უკეთ შესადგნობთ თავს. დიახ, ექიმო, ძალიან მაგრად ვგრძნობ თავს. What მობრძანდეთ the ხოლმე შრომას და ჩვენ მოგარჩენთ. უკაცრავად. ესე იგი თამაში. ო, როგორ დამღალა უკვე ამ ტელეფონმა რა. აიღე ყურმელი ბოლო-ბოლო რა გჭირს ბიჭო, რა გჭირს? გაჩუმდი ნუ შემი კალი ხელში. ყურმელმა რო უპასუხეს, იმ თვითონაც ლაპარაკობ. ის მიყვარხარ ჩემო იატაკო. მეც მიყვარხარ ვანო. ვანო? ყურადღება, არ შეინახოთ თქვენი იარაღი და ფული ბალიშის ქვეშ. ეს შეიძლება იყოს ძალიან სახიფათო. უცებ მოიჭირებ და ბა. კი, ყველაფერი სწორია. ახლა მომეცე გასაღები. გაიცა ბალიში. მე გეგონა შემჭამდი? შეყურებიანო. მისი ბავშვით შეჭამა ხო? ჩემო ჯარისკაცებო, ამ საღამოს ჩვენ თავს უნდა დავესხათ, პოსეიდონს და უნდა გავანადგუროთ ის. არაფერი. ვაჟა, უნდა გავანადგუროთ ის. ვაჟა, ურტყით გავანადგუროთ ის. შეიძლება ძლიერად ურტყით არ დაზოგოთ ძალები. აი. ჯო. აი ეს უნდა ურტყა. ჯო. ზღვას ასერჩი ბანაობენ ხალხი. დავიღალე. ცოტა და რაც სალამაზი მზისა მოსვლა. მე მინდა შენთან გადავიღო ფოტო მზისა მოსვლა. ძალიან მინდა გადავიღო შენთან ფოტო და ჩემ შეყვარებულთან. მე რაღაც ვიღაც მინდა. აუ. დამანებეთ და მე რა ყოველ დილას ვიღებ. აი მე რა ვუყარდე? ეუ, გამანებეთ თავი რა ყველა დილას მიღებთ. ლამაზი ვარ და მიღებთ. Bombastic side eye დავიწყეთ. ამ ფოტოებს ხომ მოკლეს? წაიგე რა ლამაზად არის დღეს მთვარე. ეს მთვარე რა ლამაზად არ. აუ, ახლა რა ხდება? ამის მერე შენ მე ზუსტად დამაფასებ. მიაუ. მე ასე რომ ვხდები. მიაუ. საყვარელო გაიტანა გარეთ ნოხი და დაფერთხე. ესე ვიკრას კაცო ხოლმე. ცეცხლი! ვიღაცა მეორე ხანს დავამტ. გამარჯობათ. მე თქვენი ახალი ექიმი ვარ. კბილებს ეს. გიმკურნალებთ. რა გაწუხებთ? ანუ შეხედეთ, მე რა მეშლება, აი კბილები აქვს აწყალ ბავშვს, აი ესე, აი ესე აქვს კბილები და ექიმი ასეთია ერთ წუთით. საერთოდ თვალები აქ, აი აქ. თვალებს მანდ რა უნდა არ ვიცი და ანუ რო რა ქვია, ექიმთან მიდიხარ და ასე რო აკვირდები. What do you mean? კბილები მაწუხებს. კიდე რამე ხომ არ გაწუხებთ? ძალიან. ო, არა ექიმო, დიდი მადლობა. აი, საწყალ ბავშვს შენ ისეთი ლამაზი ხარ, მე თვალს ვერ გაცილებ, ვერანაირად ვერ გაცილებ. ჩემო სიყვარულო, არ მივდივართ რესტორანში? აი ჩემი მეგობარი რა ქნას? ზებრა. ა ზებრა ყავს. ეხ მანქანა, შენ ატარებ ადამიანს, მეც ვატარებ ადამიანს, მაგრამ მე მაქვს სული და შენ ხარ ჩვეულებრივი უსულო ჭართი. არ ეი ვიცოდი. ბიჭებო, სად არის მარსი? არ ვიცი. ეგ ვინ იცის? აზრზე არ ვიცი. აგერ არაა? ე ბიჭო რა გინდათ? მაცლით მოფს მას, ჰა? საყვარელო, დახურე ფანჯარა, ხმაური შემოდის. აუ, სად დავიღალე. აუ ხალხო, მეძინება რა, მერე გავაგრძელებთ, ოკეი? და დამალავ. აუ, 3%-ზე მაქვს. კაი, ეხლა მყავ ჩაკოცნეთ და წავედი ეხლა მე გამორთო. ბა მომინატედებით. ე რა კარგი, კარგი ყოფილხართ.